ერთობლივ პროექტებს. Დღევანდელი ღონისძიება ანაბასისობა, რომელიც რამდენიმე წლის წინ დავაფუძნეთ, COVID-მა შეგვიშალა ხელი და 1-2 წელი წყვეტა ჰქონდა, მაგრამ აღვადგინეთ და აღვადგინეთ ძალიან ლამაზად. Ამისათვის ძალიან დიდი მადლობა ჩვენ მშობლებს, ჩვენ მასწავლებლებს, თანამშრომლობისათვის, თანადგომისათვის. Პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით, დაწყებითი საფეხური არის ჩართული ამ ღონისძიებაში და გვინდა რომ ეს დღე გაულამაზოთ ჩვენ მოსწავლეებს, ვაჩუქოთ ლამაზად. Დღევანდელი დღე არის ღონისძიება, რომელიც მათ თანამშრომლობის უნარებს, მათ ხატრულ უნარებს ავითარებს, შემოქმედებით უნარებს და დიდი მადლობა კლასის ხელმძღვანელებს, რომლებმაც იზრუნეს იმისათვის, რომ მოემზადებინათ ჩვენ მოსწავლეებს აი ეს ლამაზი მხატვრული ნომრები, რომლითაც დღეს ნამდვილად დაგვატკბეს და ნამდვილად დაამშვენეს ჩვენი დღევანდელი ღონისძიება. ღონისძიების მომზადებაში დიდი წვლილი შეიტანა ჩვენ მოქორეოგრაფებმა, გოგი ქლიბაძემ, სოფო ცკიტიშვილმა, სწორედ მათი მეოხებით არის ეს ლამაზი ღონისძიება ჩვენს ეზოში. Რაც შეეხება დღევანდელი დღე, ვიცით რომ მრავალი რამით არის მნიშვნელოვანი, დღეს არის მასწავლებლის ეროვნული დღე, ულოცავ ყველა მასწავლებელს ამ დღეს, არის იაკობ გოგებაშვილის დაბადების დღე და შესაბამისად მისი 8 წლის დაფასებაც არის, უნდა იცოდნენ ჩვენმა მოსწავლეებმა, რადგანაც სწორედ მისი დედაენით ეცნობიან ისინი წერა კითხვას. ყველაფერი რომ შემოდგომას უკავშირდება ძალიან უწევს და ჩურჩხელებით ამოვავლეთ და ცხელი იყო ძალიან და გემრიელიც იყო. Მე აქაურობ ძალიან მომეწონა, ყველაფერი ძალიან ლამაზად იყო მორთული. ბავშვებმა ძალიან კარგად ცეკვეს და მომეწონა ეს ყველაფერი. ძე საზეიმო განწყობა მაქვს. მე ძალიან მომეწონა ჩემ კლასელებთან და ჩემ მასწავლებელთან ერთად შესრულებული ცეკვა და ჩემ თანაკლასელებთან შესრულებული ცეკვა და კიდე ძალიან მომწონა შემოდგომო გარემო. მე სიყო ანაბასისის დღე, ჩვენი სკოლის დაბადების დღე და ჩვენს მივიღეთ მონაწილეობა ამ კონცერტში და ჩურჩხელებით ამოვავლეთ და ეს იყო ანაბასისის დღე. ჩვენთვის ყველაზე დასამახსოვრებელი იყო ცეკვა, რადგან ჩვენ ორი დღის წინ დავიწყეთ ეს ცეკვა, 4 შაბათს გვითხრამეს წაბალმა, რომ უნდა დავიწყოთ და დავიწყეთ 4 შაბათს ცეკვა და ჩებოდით 3 საათიდან 6 საათამდე, რომ ეს გამოგვცოდა კარგად და ჩემი აზრით ძალიან კარგად გამოგვივიდა და ყველას ძალიან მოეწონებოდა, დიდი იმედი მაქვს. ყველასი ცეკვა კარგი იყო, მაგრამ რატომღა ჩვენი უკეთესი გვგონია. დიდი ჩურჩხელების ამოვლება, შემოდგომასთან შესაფერისი, სხვადასხვა ხილი მოიტანეს მშობლებმა, ყველაფერი არის შემოდგომის სურნელით სავსე და ძალიან ლამაზია. მინდა რომ მადლობა უთხრა სკოლა ანაბასის და ასევე უღრმესი მადლობა მშობლებს, იმიტომ რომ ზუსტად მშობლებმა მიიღეს აი ამ დეკორაციებში მონაწილეობა გაკეთებაში და ყველაფერი საკუთარი ხელით მოიტანეს და გააკეთეს და ამისთვის უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას ვინც მოიღო მონაწილეობა ამ ყველაფრის ორგანიზებაში. Არის ძალიან ლამაზი დღესასწაული, ჩემი სამი შვილს ვანდობ ამ სკოლას, მიყვარს ძალიან სკოლას, ვაფასებ, რომ დღეს გაულამაზეს ესე ლამაზი დღე, აჩვენეს ჩვენ შვილებს. ალაჩოლობრივი ღონისძიება გამოვიდა, მადლობა ხელმძღვანელობას, მადლობა ჩვენ დამრიგებლებს და მადლობა ასევე მშობლებს, რომლებიც ბავშვებთან ერთად აქტიურად ვიყავით ჩართული ამ ღონისძიებაში. ყოველ წელიწად ანაბასისი გვანებიურებს ამ ლამაზი დღესასწაულით. ჩვენ შვილებზედაც ძალიან დადებით შთაბეჭდილებას ახდებთ. ბავშვები ერთი კვირის განმავლობაში აჟიტირებულნი იყვნენ, უხაროდათ სკოლაში მოსვლა და მადლობა სკოლის მთლიან ხელმძღვანელობას დღევანდელი დღისთვის.